ნებისმიერი ადამიანისათვის, ვისაც რაგბი უყვარს და მე თვითონ ძალიან მიყვარს და ბევრს ვიცნობ რაგბის გულშემატკივარს, აი მართლა საამაყო ადამიანია ნიკა, იმიტომ რომ წარმოიდგინე ქართველი მსაჯობს მსოფლიოში ნომერ პირველ თამაშს, აი მაგაზე ვიხილავთ ფინალსაც რომ იმსახურებს. აუცილებლად. შენი პროგნოზი ასეთია. უხერხულად ვარ ხოლმე რომ მაქებენ, იმიტომ რომ მსაჯები ძალიან ნაკლებად არიან შექებას მის პირიქით, ანუ ძირითადად 90% ნეგატივია. მადლობა ლადო, ძალიან გაფასებ შენაირი გულშემატკივრები და ქომაგები ქართულ რაგბს და ვინც არ იცით ლადოს წიგნი აქვს დაწერილი ქართულ რაგბზე და არა მარტო ქართულ რაგბზე, სადაც ეს სარაგბო ძალიან საინტერესო ცნობები და ინფორმაცია, წაიკითხეთ, იყიდეთ, ბიბლიოთეკში ნახავთ და მადლობა რომ ახსენე. მაშინ ერთი წუთით ერთი საჩუქარი მაქვს წამოღებული და მაშინ ბარეღამ ცოტა მერე ვაპირებდი, მაგრამ ბარეღამ რადგან კაი დროა, კაი. მომენტის დაჭერა მნიშვნელოვანია. ესე იგი, რადგან ახსენე, ცოტა მერე უნდა გადმომეცე გამომცემლობა არტანუჯის 80 ამბავი რაგბზე და ოთხი ქართველია წიგნში. ნიკა ამაშუკელი, შალვა სუთიაშვილი, მამუკა გორგოძე და დავით ზირაქაშვილი და ნიკას ჩემგან უღრმესი მადლობა. წიგნი და მე მეც მაქვს ჩემი წამოღებული და სადაც ნიკა ამაშუკელის თავია იქ უნდა გთხოვ. უღრმესი მადლობა თქვენც შეიძინეთ აუცილებლად, ვისაც რაგბი ვისაც არ გაინტერესებს იმათაც რომ დაგაინტერესოთ. აი ესეთი წიგნები ძალიან მნიშვნელოვანია ქართული რაგბისთვის. მეც როგორ არ მაინტერესებს ეხლა თავგადაკლულ გულშემატკივარი არ ვარ, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნებით და ძალიან მარტივად წასაკითხი. მადლობა დიდი. პირიქით მადლობა თქვენ. წელში. მიდი, რატომაც არა.